მერვარ ბაკურსულა ტაურის პროექტების თავის მონაწილეები და ამერისიპები. ჩვენ გადავწყვეტთ ჩავატაროთ გამოკითხვა თუ რამდენად შეხვალოს ქართულ საზოგადოება ჟარგონულ ფრაზებს. მომხევით. გამოჩვენოთ ერთი შეხება. ჩვენ ვაკეთებთ გამოკითხვას ჟარგონზე. რამდენად ეწევა ქართული ხალხი და ქართული ახალგაზრდა ჟარგონებს. ეხლა დაგისვათ ერთ შეკითხვას და იპასუხეთ შეკითხვაზე. დაასრულეთ ფრაზა. დრო არ ყოფნის, ანუ დროში მოდი ახლა მეკითხავთ ციფრებს და თქვენ მიპასუხეთ ჟარგონულად როგორ იქნება ეს ციფრები. ბინა, ანუ აი მიუზიდველი ხალი. ჟარგონულად აშა. სორია. ხალის ურთიერთობაზე დაყოლების მცდელობა. სორია. გამოდიო, შეიძლება მოკითხოთ. განსაზღვრე. იმიტომ რომ ქალი, ანუ დიოგა. ის აგეთოვნება თქვენ, სეირნობა. გულა. დასაო. თუნწობა? მოდობა, მოდობა. თქვენ ხარო ჟარგონულს საუბრობთ, დროს? ხარო, ქიმიას აკეთებს და გარდა. თუ იცით ჟარგონების მნიშვნელობები? ხალხი თუ გიყავთ, ამა ჟარგონი. მიუზიკალი ქალი. ჟარგონი. თუნწობა? თუნწობა? ჟარგონი როგორ? ჟარგონი. თუნწი როგორ იქნება? ჟმოტი. ჟმოტი. ბრიჟანი. ბინა? როგორ? ბინა როგორ იქნება ჟარგონი? ბინა? ბაიტი. ა ბაიტი ხო რა. სრული აისრულა? ხოში გაისწორა. აი მე გუგულ მასე დაღაცებს მე აღვიხარო. იმზიდველი ხალი? ჟარგონი ესე ხოლმე ასე ნაშა. დრაზთათ ჰეტეროსექსუალებზე. რაღაცა კარგის არა. არა ხო? საქართველოს. ჩვენ მოგივიდა ახლა ძალიან სახიფათო და ექსტრემალური იდეა, აგერ ხედავთ ჩვენ ბიჟავთ ბიჭებს, მიგვალთ და გავისაუბრებით ამ ყველაფრის შესახებ, დავოსავთ კითხვებს და იმედია თავზე კამერას არ დაგვალიცავთ. მომყევით. ვლადიმირსკის ცენტრალ. ამანდელანიშო. ეტაპები სტირი. არაფერი შეთიარა, ჩვენ არ ტელევიზია არაფერი რა. ჩვენ პროფესიონალობიდან და ვეწევით ციგნის პროპაგანდას და მოგესალმება ციგნი კარგი რაღაც არის, ხო? ხო ესეა. კი, ძმაო, კი, წაკითხული მაქვს ციგნები. ნუ ბევრი არა, მაგრამ საკმაოდ, მაგრამ ეს რა თემა არის? კამერა რასაც. არაფერი, არაფერი, ესეთი ეს არც არ გავა, არა ჩვენ თუ ზგვინდა რა ეს ყველაფერი და ესეთი ციგნის მოხმარდება ეს ყველაფერი. კარგი, გისმენთ, აბა. ეხლა რა მე ძმაო. გოგაძმაო, გაიხარე ძმაო, საერთოდ ჩემი მეგობარია მიშა. და სიამოვნო, ეხლა საშეუშლი იღებს ჩა, გაუმოჯოს მაგრამ. მოდი ახლა რა გვინდა, ბიჭებო, ჩვენ არის ასეთი გამოცემულობა, ბაკურსლოკაურის გამოცემულობა. ამ ბაკურსლოკაურის გამოცემულობაა ქართული ჟარგონის ლექსიკონი გამოცემული, რომელზედაც 1000-ზე მეტი ჟარგონული სიტყვაა განხილული, რას ნიშნავს ზუსტად ფიქრდნენ დაჟე? გასაგებია, მე ძმა. ხო და ჩვენ გვაქვს თქვენთან რამოდენიმე შეკითხვა. ხო ბრალი. აი ერთად ანუ კოლექტიურად გვიპასუხეთ. და თუ სწორად განცხადეთ ამ შეკითხებზე ჟარგონებთან დაკავშირებით არის ყველაფერი და თუ სწორად განცხადეთ ამ კითხებზე პასუხს გაჩუქებთ და დაგიწოდოთ ამ ჟარგონის ლექსიკონს. კაი, გისმენთ. შეიძლება ახლა პირველი კითხვა. როგორ არის ჟარგონულად როგორ ჟღერს დაპარვა? დაპარვა? ნუ რა ვიცი ახლა იქ მანდ ბევრი ვარიანტებია, პლეტი, ათესვა. მაგრამ 1000 ვარიანტებია. 1000 ვარიანტები პრინციპში არ არის ახლა, სულ ორი ვარიანტია რა ცნობილია ახლა ზოგადად, მაგრამ ახლა მანდ ეგ ორი შემთხვევა არის. ათესვა. ნუ ქართულად გაპარვა რა, გავიპაროთ. ათესვა, ათესვა. ხო და ნორმალურად გავიპაროთ რა, აი ავითესეთ ახლა ცოტა ჟარგონულია. ჩვენ პონჭი ავითესეთ პლეტი რავი, 1000 თემაა რა. ბინა როგორ არის ჟარგონული? ბინა, ნუ ბინა ბაიტი. აი რა როგორ? ბინაზე ახაც არის რა, რეალურად ახლა რაც დღეს ხდება ბაიტი. ნუ მე მამეთ ახლა არ ვიყენებ მაგ სიტყვას სახალი. ო. ძუნწობა? ძუნწობაში მოტი ახლა მაგ თეორიაზე არის. ვა. მიმზიდველი ხალი? მიმზიდველი ხალი? რავი, მაგარი ნაშა. მაგარი ნაშაც არა, ნუ მაგარი სექსუალური ნაშა, ნაშა, ნაშა ჟარგონული. ნაშა. ხალის ფიქრი თორემ უცხოებსაც მომავალო. თუ რა
მე კავში შეგვიძლია ვიპაზრო. ქალის ურთიერთობაზე დაყოლეობის მცდელობა, ანუ სექსისტვის დაჩალიჩება, არა, მანდ უნარივანტია. დაკერვა, გავიცანი, ბოლომდე ვარ. აი ამ ჟარგონულად ნუ ეხა ავაგდე. ავაგდეან დაუკერე. ავაგდეან დაუკერე, ანუ არა, არა, კიდე კიდე მაიცადე დაჩალიჩება რა, პროცესი. აი ეცა პროცესი თვითონ. გეტყვი, წაი, მოიცადე, შევკერე. დაი პონტია. შევკერე, შებმა. შევაბი. Владимирский централ, ветер северный, этапом из Твери. Сурвили амисрула. Сурвили амисрула, момца? Ара, ара, зогада, сурвили амисрула. Гамисора, гамисора. Гамисора. Марталия, марталия. Тасаоба? Тасаоба, тасаоба, рави, тасаоба. Тасаоба, сейрноба. Сейрноба, я хочу сказать, зилобиян формаши, да, нормал формаши. Парвели, вигаца, рок парвелопс. Вигаца, рок парвелопс. Сория. Дайка болу, мияте, да, дамам цару, там, азе, бичебо. ფინის გასაძარცვად ინფორმაციის მიწოდება. ნატოლი ძმა. ნატოლი. ნატოლი ეკუთვნის ბაქრაძეს. თქვენ არ ჭირდებათ ეს, მაგრამ მომავალთაობას ხო დაჭირდება, იმათ ხო არ ეწოდებათ ეს და მე არ დაჭირდება კი. აი ამ ჟერგონის ლექსიკონს მოხსენ, დაგიტოვებ თქვენ? აიხარე ძმა. და დიდი მადლობა და კარგად იყავით. გაიხარე ძმაო. ვინმე ხარ ნატოლი?